ხელისუფლება დავით გარეჯთან დაკავშირებით ნაჩქარევ განცხადებებს აკეთებს. ასეთია საპატრიარქოს პოზიცია. მართველმა პარტიამ საქართველოს მოქალაქეები გუშინ ფაქტის წინაშე დააყენა. მთავრობა მოულოდნელად განაცხადა, რომ ბერთუბანი, ჩოჩხიტური და მისი მიმდებარე ტაძრები აზერბაიჯანის ტერიტორიაზეა და ეს ფაქტი მეზობელ ქვეყანასთან სადაოც კი არ არის. ხელისუფლების წარმომადგენლები დღეს უფრო შორს წავიდნენ და დავით გარეჯი მე-16 საუკუნეში დაკარგულ ტაოკლარჯეთს შეადარეს. საპატრიარქო არმალავს, რომ დავით გარეჯზე ხელისუფლების პოზიციით იმედგაცრუებულია. პირველი კომენტარი დღეს კათოლიკოს პატრიარქის მდივანმა გააკეთა. ნამდვილად არ ველოდებოდით, რომ გუშინ ასეთი, ასე ვთქვათ, ყველაფერს წყალი გადაესხმებოდა. გვარწმუნებდნენ, რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდა ამ საკითხზე და გუშინ ვიგებთ ინფორმაციას, რომ თურმე აღარაა ეს საქართველოს შემადგენლობაში. კულტურის მინისტრი ნიკა რურუა დავით გარეჯს ტაოკლარჯეთს ადარებს. მინისტრმა ეს პარალელი დღეს უდაბნოს ეკლესიის საკითხის კომენტირებისას გაავლო. რურუამ კიდევ ერთხელ დაადასტურა საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადება იმის შესახებ, რომ უდაბნოს ეკლესიის თემა სადავო საკითხს არ წარმოადგენს. მიუხედავად იმისა, რომ ეს ისტორიულად საქართველოს ნაწილი იყო, დღეს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, როგორც მაგალითად ტაოკლარჯეთი, რომელიც ისტორიულად საქართველო იყო, მაგრამ გუმართობის ისტორიული დაუდევრობის შეცდომების უბედობის გამო ეკუთვნის თურქეთს მაგალითად. ასეთი რაღაცები ხდება ყველა ქვეყანაში. საკითხი ზედმე დრამატიზებას და პოლიტიზებას უადგილოდ მიიჩნევს საპარლამენტო უმრავლესობის წევრი გოგა გაბაშვილი. ამ საკითხს არ ჭირდება არც პოლიტიზირება, არც დრამატიზება და არც რაღაცა მტრის ხატების წარმოჩენა, ჩვენ მეგობარი ხალხები და იმედია ყველაფერზე შეფთხება. ზვიადიძიგური ამბობს, რომ ხელი მხოლოდ ტურისტებს კი არა, მომლოცველების შესვლასაც ეშლება, რისი მოწმეც თავად გასულ კვირას გახდა. სახეზე გვა კიდე მორიგი ღალატი სააკაშვილის და მისი ხელისუფლების მხრიდან საქართველოს სახელმწიფოებრივი ინტერესებისა. მე ვფიქრობ და აუცილებელია, რომ გამომზეურდეს ყველა ის დოკუმენტაცია, რომელსაც ხელი მოეწერა 6 მაისის შემდეგ. დღეს ეს საკითხის გაშუქებისას სიფრთხილისკენ მოგვიწოდა პრეზიდენტის პრესპიკერმა. მანანა მანჯგალაძე აცხადებს, რომ საქართველოსა და აზერბაიჯანის მთავრობებს შორის არსებული კომისია საზღვრის დემარკაციის საკითხზე მუშაობს. საზღვრის დიდი ნაწილი უკვე შეთანხმებულია და მხოლოდ რამდენიმე პრობლემატური მონაკვეთია დარჩენილი.